მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელ ვიდეოში, დღევანდელ ვიდეოში უნდა გავიდეთ მიტოვებულ საავადმყოფოში, აგერა მონათდება. აქ ვართ მეგობრებო. მოგეშინია, ნუ ვერ აჭრა. ეხლა მეგობრებო მივდივართ. აქაც მარიამი აქ. ნადირი ვარ, ნადირი! ეხლა ჩვენ იქ უფრო ახლოს მივალთ და დაგებრუნებით მეგობრებო. მეგობრებო, მივედით როგორც ჩანს და ძალიან ბევრი ძაღლები არიან მეგობრებო, ანუ აგერ დავინახე. Oops, looks like there's something in the fridge. What a mess. Don't worry, I can help. If you let me. ერთი, იქით დავინახე ორი და იქით. მოკლედ მეგობრებო, მოვედით და უბრალოდ გაჩვენეთ ეხლა და მოусმინეთ უბრალოდ, გთხოვთ მოусმინეთ ძაღლების ყეფას. ანუ აშკარად ჩხუბობენ რა. ცოტა ახლოს რომ მივიდეთ. შევალთ მაგ დროს გადავიღოთ რა. ო დილას რო წავიდეთ. დილას არა ის. დილას სკოლა. არა. ნოგო მთხრილად. შიშარ. შიშარა? ო ძალიან საშინლად ყეფენ ე. ოღონდ რის პანჩი? ბიჭო, ერთხელ რაღაცა ვიყავით რა. ნუ ელაპარაკო, ნუ ამბობ, მაგრამ მე უფრო როცა ვიტყვი მე და თქვენც დავტყდით, ეგრევე ვიქცევით. ხა. ხო, მაგრამ ის რომ დავტყდით, დავტყდით. იტყვის ეჭო. დავტყდით. დავტყდით დროზე. რა და იქით, ეს იქით ძაღლის არის. ვიღაცის ჩხუბი არის იქით ვეჭველი და იქიდან გადმოსცემს ეს ძაღლი. შევიდეთ, მერე. წამოდი, წამოდი. მე მეშინია, ძალიან არა მეშინია. ნახე, ნახე. ანუ როგორც არის სინათლე, ეგეთი სინათლე იქნება მანდაც. აი წამოდი. არა, არა, არა. აი. მარიამ, ბიჭო, ეგრე დადის ეგ კაციც რა აქ. ბერა მოთხოვე ტელეფონი. კაცი გგონია? კაციც დადის იქ. ანუ თქვენ წარმოიდგინეთ მეგობრებო, ანუ ჩემი თვალები კი ანათებს, მაგრამ ვერ ხედავთ ვერაფერს. ეხლა ძალიან საშინება არის მეგობრებო. ვაიმე, ვაიმე, ხმა გამოსმა დროზე. ა მარიამ რა! გული მისკდება ღმერთო. ვიღაცა არის. ო არა, არა. გავიქეცი, წამოდი. ანუ მეგობრებო, იმიტომ ვთქვი, გავიქეცით თქო, რომ ანუ რაღაცა ცხენი დავინახე, რაღაცას დავიდე. ახლა ცხენი იმიტომ ვთქვი, რომ ანუ ზემოდან რაღაცა კაცი იჯდა თუ რაღაცა ვერ გავიგე რა. რა? მეგობრებო, გადავწყვიტეთ, რომ აქ დავსულიყავით და რაღაცა ცხენი იყო, რაღაცა ვერ გავიგე. მოკლედ მეგობრებო, აი აქ ვიდექით და გადავწყვიტეთ რომ გამოსულიყავით აი აქეთ და ეხლა წავედით და ვაიმე რა დებილები, მე გამიკეთე. მეგობრებო, მიკროფონი დაგვაუწყდა რომ გვექნა და ჩავედით და ვნახულობთ რა ხდება აქ. მეგობრებო, მივედით, მაგრამ ანუ კამერა არაფერი არ გვხდება ისეთი რომ გადავიღოთ. არა ბიჭო, არ ნათებს, ნახე, ნახე. მეგობრებო, გადავამოწმეთ მიკროფონი თუ მუშაობდა და დავინახეთ ეს მომენტი და გამოვიქეცით. მინა რა იყო? ახლა დაყვი. აუ, ეს არის ხვა. შენი ხვა იყო. არა, ეს ხვა იყო აქედან გავიდა. ვაიმე, იქ იმ ფანჯარაში. ყვირილის ხმა იყო. ანუ აქედან გარკვევაში არ ვიყავით, ანუ რისი ხმა იყო, ანუ რაღაცა ყვირილის ხმა იყო თუ რაღაცა, ანუ ჩაკეთილში იყო რაღაცა ყვირილის ხმა მართლა არავის არ გიტყვია, მაგიტომ არ ქონდა ის რა ქვია, ანუ სახეს და მაგიტომ არ ქონდა მიფარული, რომ ანუ ლიზი არ იღებდა რა, ანუ არ ქონდა მოლოდინი მართლა მეგობრებო. ვინმე ხმა მოიღეთ, აღიარეთ ეხლა. მარიამ, შენ აიყვირე? მე არაფერი არ დამიყვირია, მე ესე ვქენი მე. რაღაც აი ძალიან საშინელი იყო. ანუ რა ხმა იყო და რა წითელი თვალები იყო, მაგას ვერ ვთქვი. აი, ნახე, აჩვენე სად იყო. აი იქ შესასვლელი ქონდა რაღაცა და აქამდე კაცი გამოვიდა. ხა მარიამი წავიდა ეგრევე. მარიამ დაგველოდე. რა დაგველოდე, ბერა ჩამერთე რა ის. რა? მიკროფონი. ხო, მოკლედ მეგობრებო, მოკლედ, ეხლა ჩვენ ვიყავით ყველგან მოკლედ მეგობრებო. ხო, მოკლედ, ანუ ერთი ყველაზე სასაზარელი ის იყო, რომ ანუ ერთი რაღაც შემთხვევა დავაფიქსირეთ, რომ ანუ ჯერ ერთი პირველი შემთხვევა ის იყო, რომ ქვევით მიტოვებულ საავადმყოფოში რო ვიყავით, ხო, მიტოვებულ საავადმყოფოში რო ვიყავით, იქ ბერამ, აი ამან ბერამ დაინახა რაღაც კაციო ცხენზეო თუ რაღაცა. მოკლედ არ მომისმენია ყურადღებით. და მე ეხა ვდებ პირობას, რომ შემდეგ ჯერზე რა თქმა უნდა ძველ საავადმყოფოში წავალთ. მოკლედ მეგობრებო, დაგიდებთ ჩვენ საავადმყოფოს ვიდეოს. მე ამის პირობას გაძლევთ. ვიქნებით მარტო ჩვენ, ანუ ეს შემოდგენილობა, მე მარიამი და ბერა. ხო, მე მარიამი და ბერა ვიქნებით და ძალიან მაგარ ვიდეოს ხო და მეგობრებო, ძალიან მაგარ ვიდეოს შემოგთავაზებთ. აი ძალიან მაგარს, მე ამის პირობას გიდებთ და მთლიან საავადმყოფოს შემოვივლით. ყველა აი აქედან თუ 100 გამოვწერე ამ მომატება. 100 ან 50. 100 ან 50 ხოლმე თუ ამ მომატება, თუ რაც არის. ხო, ანუ აუცილებლად ეგრევე შეგვატყობინეს მე და მარიამს ბერა და ეგრევე დაგიდებთ, შენ ბერა შენი ხმა არ ისმის. ხო, მოკლედ ეგრევე თუ მაინც იმას იზამთ რა, დაალაიქებთ ან დაასაბსკრაიბებთ ამ ვიდეოს. გაგრძელე, გაგრძელე. ანუ გავაგრძელებთ იმას რა და იმენა შიგნით შევალთ. აი ეს თუ ბატონო მარიამ, თქვენ რას გეტყვით მიეცი? ესეთები მოხდება, აი. მოდი აქ. ბერას თუ მოემატება 50 ან 100 ფოლოვერი, ანუ გამომწერი YouTube-ზე და TikTok-ზე 10 ფოლოვერი, მოდი იყოს 10, იმიტომ რომ ზედმეტად არ დავღალოთ ადამიანები. მაშინ ეგრევე ბერა მეტყვის მე და ეგრევე წავალთ ძველ საავადმყოფოში და გადაგიღებთ ვიდეოს. ჩემი ანები მოიკითხეთ ყველამ. საყული არის საუკეთესო და განუმეორებელი. გასაგებიათ თქვი? ლადო. ჩემი ოჯახის წევრები არიან განუმეორებელი და საუკეთესოები. ზაირა ბებოს გაუმარჯოს, გაუმარჯოს, აბუს გაუმარჯოს..